მუსიკალურ საღამოს დღეს ხელვა ჩაური მასპინძლობს დაგეგმილია შემეცნებითი და გასართობი ღონისძიებები. საბავშვო შოუების შემდეგ საღამო გალა კონცერტით დასრულდება. პროექტი მუსიკალური საღამოები საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით იმართება. დეტალებით დარეჯან ჩხიკვაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. მუსიკალურ საღამოს ქობულეთის შემდეგ უკვე ხელვა ჩაური მასპინძლობს სამზადისი ამწუთებში აქტიურად მიმდინარეობს ცენტრალურ პარკში ამონტაჟებენ სცენას ასევე აწყობენ სხვადასხვა გასართობ სივრცეებს ფოტოსტენდებსა და ღია კაფეებს ღონისძიებები დაიწყება 19 საათიდან და სწორედ ამ დროს ელოდებიან აქ სტუმრებს იქნება სხვადასხვა გასართობი და შემეცნებითი აქტივობები ბავშვებს ახვდება ზღაპრის გმირები ასევე ადგილობრივი წარმოები წარმოადგენენ მათ პროდუქციასა და ხელნაკეთ ნივთებს საღამო კი კონცერტი დასრულდება ორგანიზატორები ელოდებიან ძალიან ბევრ ადამიანს ამბობენ რომ ძალიან ბევრი სურპრიზი დახვდებათ მათ ადგილზე პროექტის მიზანია ქართველი შემსრულებლების პოპულარიზაცია და აგრეთვე ადგილობრივი მეწარმეებისა თუ რეწვის ოსტატების ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა. ყველასათვის საყვარელი ქართველი შემსრულებლების მონაწილეობით გიორგი ელისაშვილი, ირინა ბაირამაშვილი და ოჩოს ქოხის ბენდი დაასრულებს საღამოს. აქ დახვდებათ ძალიან სასიამოვნო სანახაობა, საინტერესო გასართობი პროგრამა და აუცილებლად ველოდებით ხელვაჩაურის მოსახლეობას ჩვენთან სკვერში საინტერესო საღამოს ერთად გასატარებლად. მუსიკალური საღამოები ზაფხულში ამ სახელწოდებით ღონისძიებები ქვეყნის ყველა მუნიციპალიტეტში გაიმართება. ღონისძიებების ორგანიზატორი მთავრობის ადმინისტრაციაა.